აქედან რაც ჩანს, ჩემთვის პირველად ერთი რაღაცა არის ცხადი, რომ უბრალოდ ვიღაცის კონკრეტული ადამიანების ბიზნეს ინტერესები დგას საჯარო სიკეთეებზე მაღლა, რაც ის მაგალითად არის ზემოთ აშენებული რესტორანი, ქვემოთ პარკში აშენებული რესტორანი, რომელიც აბსოლუტურად ანუ არაფერში არ წერია ჩარდახსაც როგორც ანუ ის მნიშვნელობა რაც თქვა ამ ძეგლს აქ, თუნდაც მან ჩანს რომ აბსოლუტურად არავის გაცნობიერებული არ აქვს რომ ეს რესტორანი არის გვერდით. Realurat ეს პარკი იყო ყველასი. Ეხა არის ვიღაც კონკრეტული სამი ტიპის, რომელსაც ასევე აქვს სურვილი რომ გაფართოვდეს, კიდე მოიმატოს, წინაც გამოვიდეს, იმიტომ რომ რაღაცა აქვს ცდელობები რომ შეიტანონ აივნების მომატებაზე, ან და სანამ ეს მიმართება იქნება და სანამ ვიღაც ტიპებს შეუძლიათ რომ ყველაფერი აკეთონ, პრინციპში არ მგონია რომ ეგ რაღაცა შეიძლება შეიცვალოს. Ერთი წელი გავიდა, რაც პირველად გამოცხადა ტენდერი, მაგრამ როდესაც ეს ტენდერი გამოაცხადეს, არ ახდა წინარე განხილვა. შესაბამისად, მოსახლეობამ არაფერი არ იცოდა ამ პროექტის შესახებ. ყველაფერი გავიგეთ მას შემდეგ, რაც ჭიშკარზე გამოაკრეს ეგრეთ წოდებული რენდერი, სადაც იყო გამოსახული რაღაც შენობა. Ჩვენთვის სრულიად უცნობი, სრულიად ახალი სხეული ქუთაისისთვის, რომელიც არაბით თარგმნიდა ოქროს ჩარდახს, მაგრამ პროექტს ეწერა ოქროს ჩარდახის რეაბილიტაცია, რესტავრაცია. Მე რაღაცნაირად ძალიან კარგი დამთხევა მოხდა სოფო ზვიადაძე ნახე თეთრხიძე სრულიად შემთხვევით, სრულიად დაუგეგმავად და ბევრი რამ არის რაც შეიძლება შეჩივლო მეგობარს ქუთაისთან დაკავშირებით სამწუხაროდ, მაგრამ აი ორივე რაღაც აღმოჩნდა რომ ეს გვაწუხებდა. სოფომა ჩარდახის შესახებ მითხრა ნახე თუ არა პროექტი, მეც იგივე კითხვა მქონდა მასთან და მე უკვე ეცადეთ ჯერ შეგვესწავლა პროექტი და აქტივის ყოველთვის ეს აკლია რომ შეუსწავლელად იწყება ხოლმე რაღაც თემების გაპროტესტება. ამ პროცესში რაღაცნაირად ადამიანებს ვიკრებდით ჩვენს ეგლე, ვისაც ვენდობოდით ცხადია და საბოლოო ჯამში ისე აღმოჩნდა რომ პირველი პრეცედენტი დაიდო, როდესაც ადგილობრივ პრობლემასთან დაკავშირებით ქუთაისში 1600 ხელმოწერა შეკრავდა. ერთადერთი რასაც ვითხოვდით, ეს იყო საჯარო განხილვა, არაფერს ისეც რაც არ ემორჩილება კონსტიტუციას და რაც არ არის ჩვენი როგორც მოქალაქეების უფლება. 11 აგვისტოს საბოლოოდ მოხდა ეს შეხვედრა, რომელსაც ვითხოვდით მთელი 4 თვე. 4 თვე ვითხოვდით სამუშაო შეხვედრა სპეციალისტებთან ერთად. მთელი ეს შეხვედრა, რომელიც იყო დაფუძნებული საქართველოსში ალბათ საუკეთესო სპეციალისტების მიერ იყო აწონილი და შემოთავაზებული იყო 2-3 გამოსავალი, თანაც იმგვარი რომ არც თვითონ არ გამოჩნდებოდნენ ცუდ მდგომარეობაში, მერმა შეაჯამა შემდეგნაირად, რომ არ მაინტერესებს ისტორია, არ მაინტერესებს არქიტექტურა, არ მაინტერესებს ესთეტიკა და ამით დახურა მთელი ეს შეხვედრა. ამდენადაც ცენტრალიზებული არის ზოგადად საქართველოში მთელი ეს მართლობის სისტემა, ეგ მარტივ გამოსავალს აძლევს თვითმართლობასაც, რომელიც ყოველთვის გამისამართებს სადღაც თბილისში და ძალიან რთული ხდება თბილისში ამ პროტესტის ჩატანა რა. და ეგ ბევრჯერ გვინახავს ეგ მაგალითი რა, რომ რაღაც ლოკალური პროტესტები ქდება იქ, იმიტომ რომ თითქოს არავინ არაფერზე არ არის პასუხისმგებელი. ჩვენთვის თავარი გამარჯობა არის ის, რომ დღემდე ეს თემა არის აქტუალური ადგილობრივი მოქალაქეებისთვის, მათ შორის იმგვარი ადამიანებისთვის, რომლებიც ამდენ ხანს არასდროს პროტესტთან არ იყვნენ აფილირებულები. უბრალოდ მათ დაინახეს თუ ინგრევა გელათი, თუ ინგრევა მუზეუმის შენობა დღისით მზისით, თუ ბაგრატი ბეტონდება, თუ თეთრი ხიდი აყრილია და არასდროს არ წესრიგდება. მაშინ რა გვაძლევს იმის სიმშვიდეს, რომ ჩარდა ხი შესაბამისად კი არ გარემონტება, არამედ რესტავრაცია ჩაუტარდება. ამიტომ დობა არ არსებობს და ეს ძალიან კარგად გამოიკვეთა ჩემი აზრით. ძალიან საინტერესო ქალაქია, წლებია ვაკვირდები ქუთაისს და ყოველთვის მაოცებს. მაგალითად ეს პროტესტი რო აგორდა, ყველაზე მეტად რა სახელი და გვარებიც მხვდებოდა, ეს იყო წლების წინ გაკეთებული პროექტები და მეკონა რომ ხალხს საერთოდ შეიძლება დავიწყებული ჰქონოდა და სახელგვარებით ახსოვდათ ვინ რა დაუშავა ამ ქალაქს. და ესეც აქტივიზმისთვის ძალიან მამოძრავებელი ძალა არის. ახლა როდესაც ბაგრატის შემოქმედებითი გუნდი სრულად იციან თავის მშენებლებიდან დაწყებული ყველა ხელოსნის ჩათვლით, ეს უკვე ნიშნავს, რომ არ ჩარდახი არ დაავიწყდება, თვინ დააზიანა.
ყველა მოქალაქემ უნდა იცოდეს ყოფილი არქიტექტორის სამსახურის უფროსის და სხვა უფლებამოსილი პირების პასუხი ჩვენს პროტესტზე, რომ შენობა არის ხარებული და უნდა გახადონ დეტრული.